ეს ჩამოვედით თელავში და ჩავრთეთ თელავის უნივერსიტეტის სტუდენტები აქციაში ავიცრათ ერთმანეთისთვის. თვითონ ეს კამპანია ავიცრათ ერთმანეთისთვის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ინიციატივით შეიქმნა და იყო ორგანიზებული, რომ საზოგადოებრივი ცნობიერება ემაღლებინა, განათლება და ზოგადად ვაქცინაციის სარგებლობის შესახებ და რომ ეს არ არის საჭიში და უცხოთ რომ უნდა ავიცრათ ერთმანეთისთვის იყო მიმართული. მაგრამ ჩვენმა კომპანიამ სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში გადაწყვიტა, რომ ეს უფრო ფართო მასშტაბიანი გამხდარიყო, აღარ ყოფილიყო ლოკალური, გასულიყო რეგიონებში და მოეცვა თვითონ თბილისის უნივერსიტეტებით. შედეგად 20-მდე უნივერსიტეტი არის ჩართული ამჟამად ჩვენს აქციაში, რომელიც ერთი თვის განმავლობაში მიმდინარეობს. დავიწყეთ 26 ნოემბერს და 26 დეკემბრამდე. ყოველ დღე გამოშვებით იმართება ეს აქციები სხვადასხვა ქალაქებში და თბილისში. და აქციის მიზანი იგივე რჩება, რა თქმა უნდა, რომ ავიცრათ ერთმანეთისთვის, დავუბრუნდეთ ჩვეულ რეალობას, დავიბრუნოთ ის, რაც იყო და გავაკეთოთ რაღაც ერთი დიდი საქმე ერთად. ესე იგი, ამ ტიპის პერფორმანსებს ის მნიშვნელობა აქვს, ეს დათვირთვალს, რომ დღესდღეობით საქართველოში ყველაზე ცუდი სიტუაცია მხრივ არის, რომ ინფორმაციის ნაკლებობას გამოვიცდით. შესაბამისად, ანუ ეს პერფორმანსები მაშინ გეხმარება, რომ რეალურად თურისთვის არის რაც რა უცლებელი და საჭირო ის ინფორმაცია მივაწოდოთ ანუ ხალხს და რაც რა თქმა უნდა აუცილებელია, ვინაიდან ეს პანდემია ისე მოხდა ჩვენ ცხოვრებაში, შემოვიდა რეალურად, რომ არაფერი არ ვიცით და დღემდე მაინც რაღაცები კითხვის ნიშნები რჩება. შესაბამისად, ამ ტიპის პერფორმანსებით ჩვენ ეხმარებით ხალხს და საზოგადოებას და ჩვენ ამ შემთხვევაში სტუდენტებს, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ და მათ სტუდენტთა უშუალოდ რატომ უნდა აიცრა. სამწუხაროდ უნდა აღვნიშნო, რომ ანუ ანტივაქსერების კამპანიის ბევრი ტარდება და პროტესტის რაღაც ფორმები ან გამოხატავენ კი ბატონო, მაგრამ ანუ ესეთი ტიპის კამპანიებიც ხშირად ტარდება და ანუ სამწუხაროდ ის უნდა ვთქვათ, რომ ის ხალხი არ აქცევს ყურადღებას ამ ტიპის კამპანიებს და შემდეგ ინფორმაციის ნაკლებობას სწორედ ამიტომ გამოვიცით. და აუცილებელია კიდე მე უფრო ვიტყოდი, რომ კიდე უფრო მეტი ჩართულობა იქნებოდა აუცილებელი და მეტი ინფორმაცია ხალხის. ჩვენ ვართ თელავის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები, მივიღეთ გამოწვევა თბილისის სამხატვრო აკადემიისგან, ჩავერთეთ კამპანიაში ავიცრათ ერთმანეთისთვის, ჩვენ უგზავნით გამოწვევას სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში.